სალამი მოგესალმებით, ჩვენ ვაგრძელებთ უბრუნდებით Warren Wiersbe-ის ბიბლიური კომენტარების ქართულ ენაზე ატვირთვას, ნაწილ 27-ზე მივედი ჩვენ, სადაც დაბადების 27 და 28-ვე თავები იქნება განხილული. სახელწოდება Warren Wiersbe-მ ამას მოუძებნა ნაწილებად დაშლილი შედევრი. მოდით ხლა წავიკითხოთ ეს თავები და შემდეგ შევუდგეთ კომენტარებს. თავი დაბადების წიგნის 27. როცა მოხუცდა ისააკი და დაუსუსტა თვალის შინი ისე, რომ ვეღარ ხედავდა, მოუხო მან ესავს, თავის უფროსს და უთხრა მას: შვილო ჩემო, და უპასუხა: აქა ვარ. უთხრა: მოუხუცდი და არ ვიცი როდის მოკვდები. აიღე შენი საჭურველი, კაპარჭი და მშვილდი. წადი ველა და მოინადირე ჩემთვის ნადირი. მომიმზადე ჩემი საყვარელი კერძი და მაჭამე, რათა გაკურთხოს ჩემმა სულმა, სანამ მოკვდები. ესმოდა რებეკას, როცა ისააკი ელაპარაკებოდა ესავს, თავის ძეს და გასწია ესავმა ველად სანადიროდ, მამამისისთვის ნანადირების მოსატანად. და უთხრა რებეკამ იაკობს თავის ძეს: მოვისმინე მამა შენი, რომ ელაპარაკებოდა ესავს შენ ძმას, ასე უთხრა: მომიტანე ნანადირები, კერძი მომიმზადე, შევჭამ და გაკურთხებ უფლის წინაშე, სანამ ცოცხალი ვარ. ახლა მომისმინე შვილო და ჩემი ბრძანებისამებრ მოიქეცი. წადი და ფარიდან 2 კარგი თიკანი მომიყვანე და მოუმზადე მათგან გემრიელ კერძს მამაშენს, ისეც მას რომ უყვარს. და მიართმე მამაშენს, რომ ჭამოს, რათა შენ გაკურთხოს სიკვდილის წინ. უთხრა იაკობმა რებეკას, დედამის: ჩემ ძმა ესავი ბალნიანი კაცია, მე კი უბალნო ვარ. ხელი რომ შემახოს მამაჩემა, მატყუ არა გამოუჩდები მის თვალში და კურთხევას კი არა, წყევლას დავიტეხ თავზე. უთხრა დედამისმა: ჩემზე იყოს ეგ წყევლა, შვილო, ოღონ დამიჯერე, წადი და მომიყვანე. წავიდა და დედამის 2 თიკანი მიუყვანა და ისე მოამზადა კერძი დედამისმა, როგორც მამამის უყვარდა. აიღო რებეკამ ესავის თავის უფროსი ძის საუკეთესო სამოსი სახლში რომ ქონდა და შემოსა იაკობი უმცროსი ძე. ხელებსა და ტიტվել კისერზე კი თიკნის ტყავი შემოაცვა და მისცა ხელში იაკობს თავისი მომზადებული კერძი და პური. მივიდა იგი მამასთან და უთხრა: მამა, მიუგო, აქა ვარ, რომელი ხარ შვილო? უთხრა იაკობმა მამამის: მე ვარ ესავი, შენი პირმშო, შეგისრულე თხოვნა, წამოჯექი და ჭამე ნანადირები, რათა მაკურთხოს შენმა სულმა. უთხრა ისააკმა თავის ძეს: რა მალე მოგინადირებია შვილო? მიუგო, უფალი შენი ღმერთი შემეწია. უთხრა ისააკმა იაკობს: მომიახლოვდი რომ ხელი შეგახო შვილო, მართლა ჩემი ძე ესავი ხარ თუ არა? და მიუახლოვდა იაკობი ისააკს მამამის. მან ხელი შეახო და თქვა: ეს ხმა იაკობის ხმა, მაგრამ ხელები ესავის, მისი ძმისა. ვერ იცნო, რადგან ხელები თავისი ძმის ესავის ხელებით ბალნიანი ქონდა და აკურთხა იგი. კითხა: ეს შენ ახარ ჩემი ძე ესავი? მიუგო, მე ვარ. უთხრა: მომაწოდე და შევჭამ ჩემი შვილის ნანადირებს, რათა გაკურთხოს ჩემმა სულმა. მიაწოდა იაკობმა და ჭამა, ღვინოც მიუტანა და ისიც დალია. უთხრა მას ისააკმა, მამამისმა: მომიახლოვდი და მაკოცე შვილო. მივიდა და აკოცა. იყნოსა მისი სამოსლის სურნელი, აკურთხა იგი და თქვა: აი სურნელი ჩემი ძისა, ვით ველის სურნელი, რომელიც აკურთხა უფალმა. მოგცეს ღმერთმა ცის ცვარი, მიწის ნოყიერება, უხვი ხორბალი და ღვინო. გემსახურონ ხალხები და თაყვანს გცემდნენ ერები. იბატონე შენ ძმებზე, თაყვანი გცენ დედა შენი შვილემა, წყეული მციყოს შენი მაწყევარი და კურთხეული იყოს შენი მაკურთხებელი. როგორც კი დაასრულა ისააკმა იაკობის კურთხევა, ჯერ კიდევ არ გასულიყო იაკობი მამისაგან და ესავის მისი ძმაც დაბრუნდა ნადირობიდან. მანაც მოამზადა საჭველი, მიართვა მამამის და უთხრა: ჭამოს მამაჩემა თავისი ძის ნადირები და მაკურთხოს მისმა სულმა. კითხა ისააკმა მამამის: ვინა ხარ? კითხა ისააკმა მამამისმა. ესავს კითხა ისააკმა მამამისმა: ვინა ხარ? მან მიუგო: მე ვარ შენი ძე პირმშო ესავი. ფრიად შეწწუნდა ისააკი და თქვა: ის ვიღა იყო ნანადირები რომ მომართვა და შესმოსვლამდე მაჭამა. ის ვაკურთხე და ის ექნება კურთხეული. რომ გაიგონა ესავმა მამამის სიტყვები, შეყვირა ძალზე დიდი მწარე ხმი და უთხრა მამას: მეც მაკურთხე მამაჩემო. უთხრა ისააკმა: ცმიერებით მოვიდა შენი ძმა და წაიღო შენი კუთვნილი კურთხევა. თქვა ესავმა: ამიტომაც ქვია სახელად იაკობი, რადგან უკვე 2ჯერ მომატყუა, ჯერ პირმშობა წამართვა, ახლა კი ჩემი კურთხევაც მიუთვისებია. კითხა: ნუ თუ ჩემთვის არ შეგინახავს კურთხევა? და უთხრა ისააკმა ესავს: ბატონად დაგიყენე იგი, სახურებად მივეცი ძმები, ხორბლითა და ღვინით ავავსე. შენ რაღა გიყო შვილო? კითხა ესავმა მამას: მამაჩემო, ნუ თუ მხოლოდ ერთი კურთხევა ქონდა, მეც მაკურთხე მამაჩემო. და აღიმაღლა თავის ხმა ესავმა და აქვითინდა. მიუგო ისააკმა მამამისმა: ნოყიერი მიწისაგან შორს იყოს შენი სამკვიდრებელი, შორს
ცის ცვარისაგან. შენი מחვილით იცხოვრებ, შენ ძმას მოემსახურები და იქნება, როცა აღუდგები, გადაიგიდებ მის უღელს ქედიდან. შეიძულა ესამა იაკობი იმ კურთხევისათვის, რომლითაც მამამ აკურთხა და თქვა გულში: ახლოვდება მამაჩემზე გლოვის დღეები და მაშინ მოკლავ ჩემ ძმას იაკობს. ეუწყა რებეკას ესავის თავისი უფროსი ძის ნათქვამი, მოუხმო თავის უმცროს ძეს იაკობს და უთხრა: აჰა, ესავი შენი ძმა, შენი მოკლით ინუგეშებს თავს. ახლა მისმინე შვილო, ხარანში გაიქეცი ლაბანთან ჩემ ძმასთან. ერთხანს მასთან დაბინავდი, ვიდრე შენი ძმის გულისხრომა დაცხრება. შენი ძმის რისხვა რომ დაცხრება და შენ საქციელს დაივიწყებს. შეგატყობინე და წამოგიყვან იქიდან. ორივე ერთ დღეს რატომ უნდა გაკარგოთ? უთხრა რებეკამ ისააკს: სიცოცხლე შემაძულეს ხეთელმა ასულებმა და თუ იაკობიც ხეთელ ქალს მოიყვანს სოლად, რაღა იქნება ჩემი სიცოცხლე? თავი 28. მოიხმო ისააკმა იაკობი აკურთხა და დაავალა. ცოლი ქანაანის ასულთაგან არ შეირთო. წადი შუამდინარეთში დედაშენის მამის ბეთუელის სახლში და დედაშენის ძმის ლაბანის ასულთაგანი შეირთო ცოლად. ყოვლა ძლიერმა ღმერთმა გაკურთხოს, გაგამრავლოს და გაქციოს მრავალრიცხოვან ხალხებად. მოგცეს შენ აბრაამის კურთხევა, შენ და შეშთამომავლობა შენთან ერთად, რათა დაიმკვიდრო შენი ხიზნობის ქვეყანა, რომელიც მისცა ღმერთმა აბრაამს. გაგზავნა ისააკმა იაკობი და წავიდა იგი ლაბანთან შუამდინარეთში, არამელი ბეთუელის ძესთან, იაკობისა და ესავის დედის რებეკას ძმასთან. დაინახა ესავმა, რომ აკურთხა ისააკმა იაკობი და შუამდინარეთში ცოლის შესართავად გაგზავნა, რომ კურთხევისას უთხრა: არ შეირთო ცოლი ქანაანის ასულთაგან. და რომ გაუგონა იაკობმა თავის დედმამას და წავიდა შუამდინარეთში. დაინახა ესავმა, რომ არ მოსწოდა მამამის ისააკს ქანაანელი ასულები, წავიდა ესავი ისმაელთან და წამოიყვანა ცოლად მახალათი, აბრაამის ძის ისმაელის ასული და ნებაიოთისა და სხვა ცოლების გვერდით წავიდა იაკობი ბერშებაყიდან და ხარანისაკენ გაემართა. მიადგა ერთ ადგილას და რაკი მზე ჩაესვენა, ღამე იქ გაათია, აიღო ერთი ქვა იმ ადგილიდან, სასტუმლად დაიდო და დაწვა იმ ადგილას. და ესიზბრა, კიბე იდგა მიწაზე და მისი თხემი ზეცას წვდებოდა. ზეთ კი უფლის ანგელოზები ადიოდნენ და ჩადიოდნენ. აჰა, უფალი იდგა მასზე და უთხრა: მე ვარ უფალი, ღმერთი აბრაამისა, მამაშენისა და ღმერთი ისააკისა. მიწას რომელზეც წევხარ, შენ და შენს თესლს მოგცემთ. ქვიშასავით მრავალრიცხოვანი იქნება შენი თესლი. განივრცოვი დასავლეთით და აღმოსავლეთით, ჩრდილოეთით და სამხრეთით და შენით და შენი შთამომავლობით იკურთხება დედამიწის ყოველი ტომი. შენთან ვარ და დაგიფარავ ყველგან, სადაც კი წახვალ. დაგაბრუნებ ამ მიწაზე და არ მიგატოვებ, ვიდრე არ აგისრულებ იმას, რაც გითხარი. გაიღვიძა იაკობმა და თქვა: ჭეშმარიტად უფალი ყოფილა ამ ადგილას, მე კი არ ვიცოდი. შეშინდა და თქვა: რა გასაოცარი ადგილი ყოფილა, სხვა რა უნდა იყოს თუ არა ღვთის სახლი და ზეცის კარიბჭე? ადგა იაკობი დილადრიან, აიღო ქვა, რომელიც სასტუმლად ედო, აღმართა სვეტა და ზეთი დაღვარა და უწოდა ამ ადგილს სახელად ბეთელი, ღვთის სახლი. მანამდე კი ლუზი ერქვა იმ ქალაქს. დადო იაკობმა აღთქმა და თქვა: თუ ღმერთი ჩემთან იქნება და დამიცავს ამ გზაზე, რომელსაც ვდგევარ, მომცემს პურს საჭმელად შესამოსად და მშვიდობით დამაბრუნებს მამაჩემის სახლში, მაშინ უფალი იქნება ჩემი ღმერთი. და ეს ქვა, რომელიც აღმართეს სვეტად, ღვთის სახლი იქნება და ყველაფრისაგან, რასაც მომცემ, მიათეც შენ მოგიცხონი. ეს არის ის ორი თავი, რომელიც ვორენ ბისმა დაასათაურა ნაწილებად დაშლილი შედევრი. ფილოსოფოსმა ჯონ სანტანაიამ ადამიანურ ოჯახს ბუნების ერთ-ერთი შედევრი უწოდა. თუ ეს სიმართლეა, მაშინ ამ შედევრების უმეტესობა ნაწილ-ნაწილ იქცა, რადგან მათ დაივიწყეს თავიანთი ბატონი. დაბადების 27 თავი სწორედ ასეთ ოჯახს აღწერს. პატრიარქალურ დროში რომ ყოფილიყავი ცოცხალი, ალბათ ისააკისა და რებეკას დიდ წარმატებას უწინასწარ მეტყოლებდი. ბოლოს და ბოლოს ისააკი ხომ თავდადებული კაცი იყო, რომელმაც უფლის მორჩილები თავი სამსხვერპლოზე დადო. როდესაც აბრაამს ღმერთმა მოუწოდა, რომ შეეწირა იგი. ის ენდობოდა ღმერთს, ასევე როდესაც ცოლის შერთვა მოინდომა და ცოლი, რომელიც ღმერთმა გამოუგზავნა, იაკობს ძალიან უყვარდა. ისააკმა და რებეკამ ციცოდნენ, რომ ელოცათ და ეძიათ უფლისნება თავიანთი სახლისათვის, როდესაც შვილი მათ არ უჩნდებოდათ. ამაზე მეტი რაღა შეიძლება რომ სურდეს დაქორწინებულ წყვილს? მაგრამ ამ უპირატესობის მიუხედავად ამ ოჯახმა, როდესაც ისააკი დაბერდა, სწრაფად დაიწყო თვითგანადგურება. რატომ? იმიტომ რომ ოჯახის წევრება რწმენა ღმერთისადმი თავიანთი ინტრიგებით ჩაანაცვლეს, რათა თითოეულს თავიანთი გზა ეპოვნა.
როდესაც ამ ტრაგედიის სცენებს განვიხილავთ, მოდით შევისწავლოთ ოჯახის თითეული წევრი და ვნახოთ, რა წვლილი შეიტანეს მათ ამ პრობლემის წარმოშობაში, მერე კი მის გადაჭრაში. პირველი, ისააკის დაცემა. 23 წლის განმავლობაში, როდესაც ჩიკაგოში ბიბლიური ინსტიტუტის პრეზიდენტი იყო დოქტორ უილიამ კალბერტსონი, ხშირად ცხოვრობდა ხოლმე ღმერთს საჯარო ლოცვებში დასასრულს. უფალო, დაგვეხმარე, რომ კარგად დასრულდეს. ღმერთმა უპასუხა მის ლოცვას და დოქტორ კალბერტსონმა თავისი რბოლა ცხოვრებისეული გამარჯვებით დაასრულა. მაგრამ ყველა მორწმუნე ამას ვერ დაიკვეხნის და ვერ იტყვის. კარგი დასაწყისი სამწუხაროდ ყოველთვის არ იძლევა ხოლმე კარგ დასასრულს. ეს არის ერთ-ერთი გაკვეთილი, რომელიც წმინდა წერილებში ჩვენ ძალიან ხშირად გვიმეორდება და ეს ტრაგიკულად დადასტურებულია ისეთი ადამიანების ცხოვრებაში, როგორებიც იყვნენ ლოტი, გედეონი მსაჯულების წიგნში, ლოტი დაბადების წიგნში ჩვენ გავეცანით, სამსონი საჯულების წიგნში, მეფე საული, გახსოვთ მეფეთა წიგნებში, მეფე სოლომონი თავად და დემასი კი ახალ აღთქმაში და სხვა მრავალი. მოდით ახლა ამ სიას ისააკიც მივამატოთ. თუ ოდესმე ვინმეს უდიდესი დასაწყისი ქონია, სიცოცხლის დასაწყისი, ეს იყო ისააკი. მიუხედავად ამისა, მან სიცოცხლე ძალიან ლაქებით და ღრულის ქვეშ დაასრულა. განვიხილოთ ახლა მისი ზოგიერთი შეცდომა და ცოდვა. პირველი, მან თავის თავი უფალზე წინ დააყენა. ისააკი დარწმუნებული იყო, რომ მოკვდებოდა და მაინც მისი უდიდესი სურვილი იყო, რომ თავის საყვარელი ვაჟისა და მზარეულის ესავის ხელით გემრიელი კერძი მიერთვა. როდესაც აბრაამი სიკვდილისთვის ემზადებოდა, მისი საზრუნავი სრულიად სხვა რამე იყო. ის შვილისთვის პატარძლის პოვნით არის დაკავებული და უნდა რომ ღმერთის აღთქმა შენარჩუნებული იყოს. ასევე დავით მეფე თავის სიცოცხლე ბოლო წუთსაც, როდესაც ის ცხოვრების ბოლო პერიოდში იყო, ტაძრის აშენება ჩაუყარა საფუძველი, რომელიც მერე მისმა ძემ სოლომონმა მთლიანად დაამთავრა. ასევე პავლე მოციქული თავისი მისიონარული ტვირთი მოწამეულ სიკვდილამდეც მხრებზე ედო და თავის მოწაბეს ტიმოთეც ყოველთვის არიგებს ბოლოში, სიცოცხლის ბოლოს, რომ ერთგული დარჩენილიყო ის თავისი სიტყვის ქადაგებისა და რწმენის დასაცავად. ვიღაცამ სამართლიანად თქვა, ცხოვრების ბოლო წუთები ავლენს ამ სიცოცხლის დასასრულსო. როდესაც ცირკის შოუს პრომოუტერი, მენეჯერი, ცნობილი პიტი ბარნუმი კვდებოდა, მან იკითხა, რა იყო დღევანდელი შემოსავალიო? ნაპოლეონმა სიკვდილის წინ წამოიძახა არმიის მეთაურო, ხოლო ნატურალისტმა ჰენრი დევიდ თორომ მხოლოდ ორი სიტყვა თქვა, ლოსი, ინდიელი. მაგრამ ისააკს, კაცს, რომელიც საღამოობით ჩვენ გვახსოვს, მინდვრებში გადიოდა და მედიტაციას აკეთებდა, ლოცულობდა ღმერთთან და ღმერთს ცოლის სახელითაც ევედრებოდა, მხოლოდ ერთი რამ სურდა, რომ ნანადირევი გემრიელი კერძი შეეჭამა. იმის ლაცვად, რომ ის ყოფილიყო ოჯახური შუღლის მოგვარებით დაკავებული, რომელიც გამოწვეულიყო მისი და მისი მეუღლის ეგოისტური ფავორიტიზმით, ხომ? ისააკი პირიქით შუღლს აღვივებს და ანადგურებს საკუთარ ოჯახს. შემდეგი შეცდომა იყო, რომ არ დაემორჩილა ღვთისმცნებას. ბიჭების დაბადებამდე ღმერთმა ხომ უთხრა ისააკს და რებეკას, რომ იაკობს უმცროს ვაჟს უნდა მიეღო აღთქმის კურთხევა. მიუხედავად ამისა, ისააკმა დაგემა კურთხების მიცემა თავად ესავისათვის, რომელიც მისი ფავორიტი, უფროსი შვილი იყო. რა თქმა უნდა, ისააკმა იცოდა, რომ ესავმაც უგულელყო თავისი პირმშეობა და მიყიდა იგი იაკობს. ხოლო ესამა ასევე თავისი კანდიდატურა აღთქმის კურთხევისათვის თვითონვე გააუქმა, როდესაც წარმართ ქალებზე, ქანანელ ქალებზე დაქორწინდა. თუ ისააკს დაავიწყა, რომ მამამისმა სახური გაგზავნა ხარანში 500 მილის მოშორებით, რათა შესაფერისი ცოლი ეშოვა მისთვის. თუ ისააკს ნამდვილად ეგონა, რომ შეეძლო ღმერთის მოტყუება და კურთხევა მიეცა ისეთი ადამიანისათვის, როგორიც მიწიერი, ამ ქვეყნიური და ურწმუნო ესავი იყო. ის თავისი გრძნობებით ცხოვრობდა. ისააკმა გარკვეულწილად თვალიშინი დაკარგა და ბრმა იყო, როგორც ჩანს და საწოლზე იყო მიჯაჭვული. რაც თქვენ ალბათ გაფიქრებთ იმას, რომ ღმერთს სწორედ ამ სიტუაციაში უფრო
მეტად მინდობოდა და მისი დახმარება ეძია. ამის ნაცვლად კი ისააკმა უარყო რწმენის გზა და საკუთარ გრძნობებს აყვა. გემოს, პირის გემოს, შეხებას, სმენას და ყნოსვას. ანუ მან მეცნიერული მიდგომა აერჩია. მაგრამ ეს მას არ გამოუვიდა. იმიტომ რომ კაცის გულში მრავალი განზრახვაა, მაგრამ უფლის რჩევა აღსრულდება საბოლოოდ. გახსოვთ იგავების წერილში, რაც წერს სოლომონი 19 თავის 21 მუხლში. ერნესტ ჰემინგუეის რომანის სიკვდილის შუადღისას პერსონაჟი სავარაუდოდ ავტორის შეხედულებებს გამოხატავდა, როდესაც ამბობდა: მე მხოლოდ ის ვიცი, რაც მორალურია, რის შედეგადაც კარგად ვდნობ თავს და ამორალურია ის, რის შედეგადაც ცუდად ხვდებიო. დღესაც ადამიანების უმეტესობა მხარს უჭერს ამ ფილოსოფიას და გადაწყვეტილებებს მხოლოდ იმ საფუძველზე იღებს, თუ რას გრძნობენ ისინი თავს, ან რა განცდებს აძლევთ ესა თუ ის გადაწყვეტილება მათ. და არანაირად არ იზიარებენ იმას, რას ამბობს ღმერთის სიტყვა. ანუ თუ მე კარგად გრძნობ თავს, ეს კარგია. ისააკი დაკნინებული მორწმუნე იყო. ცხოვრობდა ბუნებრიობით, ზებუნებრივი ნაცვლის ძალის ნაცვლად. ენდობოდა საკუთარ გრძნობებს სიტყვის, ღვთის სიტყვის რწმენისა და მორჩილების ნაცვლად. ის ბრმა და საწოლში მიჯაჭვული იყო და აცხადებდა, რომ კვდებოდა, მაგრამ საოცარია, საკვებზე ძალიან კარგი მადა აღმოაჩნდა. ასეთი მამის ხელმძღვანელობით გასაკვირი არ არის, რომ ეს ოჯახი დაინგრა. შემდეგი პიროვნება, ხასიათი აქ შემოდის რებეკა, რომელიც იტყუება. სერ უოლტერ სკოტმა თავის ლექსში მარმიონი დაწერა: ო რა ჩახლართულ ქსელ გსოვთ მაშინ, როდესაც პირველად ვარჯიშობთ ტყუილშიო. გახსოვდეთ, რწმენა ინტრიგების გარეშე ეს ის ცხოვრებაა და რწმენა ნიშნავს ღმერთის მორჩილებას და მიუხედავად იმისა, თუ როგორ გრძნობთ თავს, რას ფიქრობთ და რა შეიძლება მოხდეს. რწმენის მორჩილება აბრაამის ცხოვრების ერთ-ერთი საიდუმლო და მახასიათებელი იყო, მაგრამ მორჩილი რწმენის არარსებობამ პრობლემა მოუტანა მის შვილს ისააკს და მის მეუღლეს რებეკას თავიანთ სახლში. შემდეგ იყო მიყურადება და მოსმენა. როდესაც ისააკმა ესავი დაიბარა, მის კარავში შესულიყო. რებეკამ შენიშნა ეს და ახლოს დარჩა, რათა გაეგო თუ რა მოხდებოდა. მოგვიანებით, როდესაც ესავმა გაამხილა, რომ ძმის მოკვლას გეგმავდა, რებეკა აქაც იყო და აქაც ისმენდა. ამიტომ ის ალბათ ოსტატურად აკონტროლებდა სხვების საუბრებს და მიყურადების ოსტატი იყო. თუმცა ტრაგიკულია, როდესაც ცოლ-ქმარი, რომლებიც ოდესღაც ასე ერთგულები იყვნენ უფლისა და ერთმანეთისთვის, ეკლესიიდან განკვეთენ ერთმანეთს და აღარ განიხილავენ თავის ღვთის სიტყვას, თავის ორიენტაციისთვის და ერთადაც აღარ ლოცულობენ. შემდეგი მოდის ინტრიგები მე-6 მუხლებში. იცოდა რა, რომ იაკობი იყო არჩეული აღთმის კურთხევის იმსაღებად, რებეკა მაშინვე აიღო ეს საქმის მსვლელობა საკუთარ ხელში, რათა დარწმუნებულიყო, რომ მის საყვარელ ვაჟს უფლის აღთმა ექნებოდა მიცემული. ესავი რომ ნადირობისას ისააკთან ეს საუბრობდა, შესაძლოა ისააკს სინათლე დაინახა და ქმარს დათანხმებოდა. ამის ნაცვლად რებეკამ აერჩია იაკობის კონტროლი და ქმრის მოტყუება. ამ სცენის ახალი აღთმის კომენტარია იაკობის წერილში მოცემული, რომელიც თქვენ შეგიძლიათ გადახედოთ. ისააკი საკუთარ ფიზიკურ გრძნობებს ეყრდნობოდა, რებეკა კი ამ ქვეყნიურ სიბრძნეს. თუმცა ამ ქვეყნიურ სიბრძნე ყოველთვის პრობლემამდე მიგვიყვას, რადგან სადაც შური და დაპირისპირება, იქ დაბნეულობა და ყოველი ბოროტება იქნება. იაკობის წერილი 3:16. რებეკამ ისე სწრაფად გამოკვეთა თავისი გეგმა, რომ ფიქრობთ, რომ ეს ყველაფერი მას წინასწარ კარგად უნდა ქონოდა მომზადებული. მან იცოდა, რომ ესავი მისი ქმრის საყვარელი ვაჟი იყო და რომ მისი ქმარი აღარ იყო ისეთი სულიერი ადამიანი, როგორიც ოდესღაც ის იყო. რებეკას რეცეპტიც კი ჰქონდა მომზადებული და ალბათ შესანეშანავი ზარეულიც უნდა ყოფილიყო, რომ თხეებს ირმის ხორცის გემო მისცემოდა. შემდეგი არის კურთხევა. იაკობის საზრუნავი არ იყო სწორია, არამედ რაც არის უსაფრთხო.
ის ღელავდა მე-11 მცნებაზე. არ ვიქნე დაჭერილი. არ ვიქნე მხილებული. ნიპოიმან ნივორ გახსოვთ ხომ გამოთქვაც არის. თუ დაჭერილი, თუ არ დაგაკავეს, ქურდი არ ახარ. მაგრამ რებეკამ დაგეგმა, რომ თხების ტყავიც კი გამოეყენებინა ხორცთან ერთად და გლუვკანიანი იაკობი ბეწვიან ესავად გარდაექმნა. მან ასევე ჩააცვა იაკობს ესავის ტანსაცმელი, რათა მას თავისი გარეული ძმის სუნი ქონოდა. შვილო წყევლა ჩემზე იყოს. ეს მისი წახალების სიტყვა იაკობისთვის, მაგრამ მან არ იცოდა ის თუ რას ამბობდა, რადგან იაკობის ხარანში წასვლის შემდეგ დედას უკვე აღარასოდეს აღარ უნახია თავისი ფავორიტი და საყვარელი შვილი იაკობი. ისააკის ფილოსოფია იყო თუ კარგია, მაგრამ რებეკას ფილოსოფია იყო მიზანი ამართლებს საშუალებას. მას არ შეეძლო მინდობოდა ღმერთს, რომ ის მაინც შეასრულებდა მის გეგმას, არამედ მას, როგორც სარას ჰაგართან შემთხვევაში, უნდოდა რომ დახმარებოდა ღმერთს, რადგან ეს კეთილი საქმისთვის იყო განზრახული. მაგრამ მორწმუნის ცხოვრებაში მოტყუების ადგილი არ არის, რადგან სატანაა ის, ვინც არის მატყუარა. მეორე კორინთელთა 11:3 სიცრუის მამა გახსოვთ. ხოლო იესო ქრისტე კი პირიქით ის არის ჭეშმარიტება და სიმართლე, ვიშიც არ არის არანაირი სიცრუე. იოანეს 14:6 ნეტარია კაცი, რომლის სულშიც არ არის ცუნება. გახსოვთ ფსალმური 31 მეორე მუხლი. შემდეგი არის იაკობის თავის დაცვა და გამართლება მამასთან. ამ სქემასთან თანამშრომლობით იაკობი მხოლოდ დედას ემორჩილებოდა, მაგრამ მას შეეძლო ასევე უარი ეთქვა ამ გეგმაზე და შეეთავაზებინა, რომ უბრალოდ გულწრფელად შეხვედრონ სიტუაციას და ისააკთან სიმართლით მისულიყვნენ. მაგრამ როგორც კი იაკობმა ესავის ტანსაცმელი ჩაიცვა და ხელში აიღო გემრიელი კერძი, მან უკვე ამითი კამათელი გააგორა და მას წარმატებით უნდა შეესრულებინა ეს სიცრუის როლი. ნახეთ, როგორ გადადის ერთი ტყუილი მეორეში, რადგან მოტყუებისაგან დაცვა მხოლოდ მეტი და მეტი ტყუილით შეიძლება. იაკობი ამ ჩახლართულ ქსელში გაება. პირველი მან თავისი სახელის შესახებ მოიტყუა. ისააკს პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი არ მოუთხოვია, რადგან მას სმენა უკვე დაქვეითებული ჰქონდა. თავდაპირველად სავარაუდოდ ის იწყებდა ეჭვის შეტანას, რადგან არ ელოდა, რომ ესავი ასე სწრაფად დაბრუნდებოდა ნადირობიდან. გარდა ამისა, ხმა, რომელიც მან გაიგო, ესავის ხმას უფრო გავდა. სწორედ მაშინ თქვა იაკობმა თავისი პირველი ტყუილი. მან თავი ესავად გაასაღა. მან მოიტყუა საკვებსა და უფალზე, მან განაცხადა, რომ დაემორჩილა მამის სურვილებს, ტყუილი მეორე და თხის ხორცს ჩემი ნადირი უწოდა ტყუილი მესამე. მან უფალსაც კი მიაგო, მადლობა რომ ასე სწრაფად იპოვა ტყუილი მეოთხე. მან არამხოლოდ საკუთარ თავზე მოიტყვა, არამედ უფალსაც. უფლის გამოყენება კი ცოდვის დასაფავრად გომბისაკენ გადადგმული ერთი უდიდესი ნაბიჯია. მან კვლავ მოიტყვა თავისი ვინაობისა და სიყვარულის შესახებ. ისააკმა, რომელსაც არ სურდა საკუთარი ყურების დობა, იაკობის ხელების შეხებაზე იფიქრა და თხის ტყავი ადამიანის ბეწვში აერია და იაკობამ კვლავ დაარწმუნა, რომ ის ნამდვილად ესავი იყო. ეს იყო ტყუილი მეხუთე. რა ტრაგიკულია იმის დანახვა, თუ როგორ შეურაცხყოფს თავისი ვაჟი საკუთარ მამას. მას შემდეგ, რაც ისააკმა ჭამა, იაკობს თხოვა ეკოცნა და ეს კოცნა მე-6 ტყუილი იყო, რადგან ეს იყო თვალთმაქცური ტყუილი. გახსოვთ იუდას კოცნა ლუკას 22 თავის 42 მუხლში. როგორ შეეძლო იაკობს ეთქვა, რომ უყვარდა მამა, როცა ის მას ატყუებდა, რადგან ტანსაცმლის სულმა საბოლოოდ დაარწმუნა ისააკი, რომ ესავი იქ იყო, ახლა მზად იყო კურთხევისათვის. ისააკმა იაკობი აკურთხა ბუნებრივი და მატერიალური სიმდიდრით, რაც ასევე მნიშვნელოვანი იყო იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ამ მიწას ეკუთვნოდნენ. მაგრამ მან პოლიტიკური ავტორიტეტი დაამატა საკუთარ ხალხთან და სხვა ერებთან მიმართებაში. ისააკმა კიდევ ერთხელ დაადასტურა ღვთის მიერ ბიჭების შესახებ მოცემული სიტყვა და მრავლობით რიცხვში არსებითი სახელების ძმები და შვილები გამოყენებით მან იაკობის დროიდან მოყოლებული იმ დრომდე მიიჩნია, როდესაც აბრაამის შთამომავალი გამრავლდებოდა. მართლაც დავითისა და სოლომონის მეფობის დროს სხვა ერები ექვემდებარებოდნენ ისრაელის მმართველობას. მან დაარწმუნა იგი არა მხოლოდ ღვთის კურთხევაში, არამედ ღვთის მფარველობაშიც და მოიყვანა უფლის თავდაპირველი აღთქმა, რომელიც მისი მამისათვის, აბრაამისათვის იყო მიცემული. საქმე შესრულებული იყო. ისააკს აღარ შეეძლო კურთხევის გაუქმება და ოჯახში ვერავინ შეცვლიდა უკვე მის შედეგებს. შემდეგი ქვეთავი არის ესავი და მისი სასოწარკვეთა. იაკობს ძნელი დასასრული ჰქონდა და თითქმის შეხვდა ესავს, რომელიც ნანადირობიდან ბრუნდებოდა. რა ტყუილი უნდა ეთქვა იაკობს, რომ აეხსნა თუ რატომ ეცვა ესავის ტანსაცმელი?
ისააკს და ესავს დიდი დრო ადასჭიროებიათ შეთქმულების აღმოსაჩინად, მაგრამ თითოეულმა კაცმა განსხვავებულად უპასუხა ამას. ისააკი ძლიერად აკანკალდა. ერთი ებრაელი მეცნიერი თარგმნის ამ ხილს ისე როგორც კანკალებდა ძალიან უკიდურესად. რატომ იყო ისააკი ასე აღელვებული? რადგან მან იცოდა, რომ უფალმა გააუქმა მისი ეგოისტური გეგმა, რათა მის ფავორიტ და საყვარელ შვილს არ მიეღო კურთხევა. ისააკმა მოატყუა აბიმელექს გერალში გახსოვთ და სადა ღვთისათვის მოტყუება სიტყვის დაუმორჩილებლობით, მაგრამ ახლა მისივე ტყუილებმა მოიცვეს იგი. ესავი ტიროდა და კურთხევას ითხოვდა. კაცი, რომელმაც უგულველყო თავის პირშობა და ცოლად შეერთო ორი წარმართი ქალი, ახლა ტიროდა და მამამისს თხოვდა, რომ კურთხევა მოეცა. რა თქმა უნდა, ეს მისი ბრალი არ იყო, ეს მისი ცბიერი ძმის ბრალი იყო, რა თქმა უნდა, ეჭვის შემთხვევაში ყოველთვის სხვა ვინმეს ვადანაშაულებთ ხოლმე. ებრაელთა წერილის მე-12 თავი, მე-16 მეჩვენე მუხლი არის ღვთის კომენტარი ამ მოვლენაზე. რომ არ იყოს თქვენ შორის მრუში ან უხთო, როგორც ესავი, რომელმაც ერთი შეჭამადისათვის გაყიდა პინშოობა. რადგან იცით, რომ ამის შემდეგ, როცა მემკვიდრეობით კურთხევის მიღება მოისურვა, უკუგდებულ იქნა და ვერ მონახა მონანიების ადგილი, თუმცა ცრემლებით კი ითხოვდა ამას. ესავი ცდილობდა მონანიებას, მაგრამ მისი გული ძალიან გაქვავებული იყო და მას არ შეეძლო მამის აზრის შეცვლა. ესავის ცრემლები არ იყო მონანიების ცრემლები, იმის გამო, რომ ის უხთო კაცი იყო. ეს სინანულის ცრემლები იყო, რადგან მან დაკარგა აღთქმის კურთხევა. ესავ სურდა კურთხევა, მაგრამ არ სურდა ყოფილიყო ისეთი ადამიანი, რომლის კურთხევაც ღმერთს უმოუნდებოდა. შეიძლება დავივიწყოთ ჩვენი გადაწყვეტილებები, მაგრამ ჩვენი გადაწყვეტილებები არასდროს გვივიწყებენ ჩვენ. ისააკის კურთხევამ ესავი ჩამოაშორა იაკობისთვის მიცემული მიწისა და ცის კურთხევებს. მართლობის ნაცვლად ესავი თავისი מחვილით იცოცხლებდა. ედომელებმა, რომლებიც ესავისაგან იყვნენ, თავიანთი ერი სეყერის მთაზე დააარსეს კვდრის ზღვის სამხრეთ ბოლოში და მუდმივი მტრები იყვნენ ებრაელების. დავითის მეფობის დროს ედომელები ისრაელის ქვეშემბდომები იყვნენ და მან დაიქვემდებარა ისინი, მაგრამ როდესაც იორამი იუდას მეფე გახდა, ედომელები აჯანყდნენ და მოიპოვეს თავისუფლება. ამას ჩვენ მეორე მეფეთა წიგნებში, აქ მეოთხე მეფეთა წიგნებია ქართულად, უკაცრავად, იმიტომ რომ ინგლისურში სხვანაირია, მეოთხე მეფეთა წიგნების მერვე თავშია ეს აღწერილი. შემდეგი არის ისააკი, რებეკა და იაკობი. გამგზავრება. საბოლოოდ მორწმუნე ოჯახის წევრები შეიკრიბნენ და მიიღეს რამდენიმე ბრძოლი გადაწყვეტილება. თუმცა ჰაერში მაინც ტრიალებდა გარკვეული ტყული, რადგან იაკობი სახლიდან ერთზე მეტი მიზეზის გამო წავიდა. იაკობის სიცოცხლის დასაცავად. შემდეგი ქვეთავი ესე არის 40 და 45 მუხლებიდან. ნუ გაბრაზდები, უბრალოდ შური იძიე. იცით ხომ, ეს ძალიან პოპულარული ფილოსოფია, განსაკუთრებით პოლიტიკოსებს შორის, მაგრამ ესავი ამ ორივეს იყენებდა. მას ჰქონდა ძმის მიმართ სიძულით სავსე წყენა და მისი მოკვდაც გადაწყვიტა. ბოლოს და ბოლოს თუ ესავი ვერ ისარგებლებდა ამ კურთხევით, მაშინ არც მის ძმას უნდა ესარგებლა ამითი. კაცი, რომელსაც განწირული იყო, თავისი ხმლით უნდა ეცხოვრა, ძელ თავის სახლში გამოიყენებდა ამას. ოჯახის ბუხართან ყოველთვის ახლო მყოფმა რებეკამ ეს მუქარა გაიგო და მოქმედება დაიწყო. მისი გეგმა იყო იაკობის ხარანში გაგზავნა, რათა მას რებეკას ძმასა ლაბანთან ეცხოვრა და შემდეგ, როდესაც მისთვის უსაფრთხო იქნებოდა სახლში დაბრუნება, გაეგზავნა მის მოსაყვანად. მისი კითხვა იყო, რატომ უნდა დაკარგო თქვენ ორივენი ერთ დღეში? გულისხმობს, რომ ის ელოდა, რომ ვიღაც შესაძლოა ღმერთი იაკობის მოკლისათვის ესავზე შურს იძიებდა და მასაც მოკლავდა. რამდენიმე დღე, რომელსაც რებეკა ფიქრობდა 20 წელი გავიდა, 20 წელი აღმოჩნდა და მას იაკობი თავის სიცოცხლის ამ დედამიწაზე უკვე აღარასოდეს აღარ უნახავს. იაკობი მიდის შესაფერისი ცოლის მოსაძებნად. რადგან ესავის ორი წარმართი ცოლი სახში უსიამოვნებას იწვევდა, რებეკამ ეს საბაბად გამოიყენა და ქმართან ამ მიზეზით მივიდა, რათა განეხილა იაკობის მომავალი. ახლა როდესაც იაკობს აღთმის კურთხევა ჰქონდა, მნიშვნელოვანი იყო, რომ ეს შესაფერის ქალზე დაქორწინებულიყო და არა ქანაანის რომელიმე წარმართ ქალზე. ისააკი დათანხმდა და იაკობს დაუძახა და გადაწყვეტილებების შესახებ ეთქვა. როდესაც ის მივიდა მამასთან, იაკობი შეიძლება ელოდა, რომ მამამისი გაკიცხავდა მას ჩადენილის გამო, მაგრამ ისააკმა ეს არ გააკეთა. მოხუცი კაცი საკუთარ ბადეში იყო გაბმული და იცოდა, რომ ღვთის გეგმები უკეთესი იყო ვიდრე მისი. ისააკი არა მხოლოდ კეთილად ელაპარაკა შვილს, არამედ მას კიდევ დამატებითი კურთხევაც მიცა, როდესაც ხარანისაკენ მივალ მოგზაურობაში გააგზავნა.
ამჯერად მნიშვნელოვანი იყო აბრაამის კურთხევა ღვთის აღთმის შესასრულებლად და იაკობის შთამომავლების მეშვეობით მთელი სამყარო, მთელი დედამიწა იქნებოდა კურთხეული. გახსოვთ გალატელთა წერილში მე-3 თავში მე-14 მუხლში პავლე ამას აღნიშნავს. ესავის რეაქცია ამ ამბავზე კიდევ ერთი დასტური იყო, რომ მას სძულდა ყველაფერი სულიერი, რადგან მიდის და უკვე მასაც მოყავს სხვა ცოლი. რადგან იაკობი ცოლს ეძებდა თავისი ბიძა ლაბანის შვილებს შორის, ესავმაც წავიდა და მისი ბიძის ისმაელის ოჯახიდან წამოიყვანა ქალი. მე-3 ცოლი. შესაძლოა მან იფიქრა, რომ ეს მას ღვთისაგან რაღაცა გარკვეულ კურთხევას მიიღებდა, მაგრამ ამან მხოლოდ უფრო გაზარდა ოჯახში არსებული გაღიზიანება. შემდეგი არის იაკობის მიერ მიცხონა. იაკობი სახლის კარვის ბიჭი გახსოვთ, ესე არის აღწერილი, ახლა უსახლკაროა და 500 მილის მანძილზე ხარანისაკენ მიდის გზაზე. ის გაბრაზებული ძმისაგან უნდა გაქცეულიყო და უცნობი მომავლის წინაშე იდგა და მხოლოდ მამის კურთხევაზე იყო დამოკიდებული. ამიტომ შინაური ეს კარვის ბიჭი უნდა გამხდარიყო პილიგრიმი და რწმენით მოსიარულე. ბეთელამდე სამდღიანი მოგზაურობა იყო და მისი თავგადასავლის პირველი 3 დღე ალბათ ძალიან რთული უნდა ყოფილიყო. დაევდევნებოდა და გაყვებოდა ესავი მას და შეეცდებოდა მის მოკლას? აი, კითხვები, რომელიც მას თავში უტრიალებდა. ქონდა თუ არა მას საკმარისი საკვები, რომ ეცოცხლა? როდესაც მან გადაწყვიტა, რომ ღამე ბეთელში გაეტარებინა, მას წარმოდგენა არ ჰქონდა, რომ ღმერთი იქ შეხვდებოდა და იმ ღამიდან მოყოლებული ბეთელი იაკობისათვის ძალიან განსაკუთრებული ადგილი გახდა. მნიშვნელოვანი სიზმარი. იაკობს მიწაზე ეძინა და ქვა ბალიშად ჰქონდა ამოდებული, რაც გავრცელებული პრაქტიკა იყო ახლო აღმოსავლეთში. ქვა სარაუდოდ ბალიშზე მეტ დაცვას წარმოადგენდა. ძილის დროს მან სიზმარი ნახა, რომელშიც ნახა კიბე ანგელოზებით, რომელიც სასა და დედამიწას შორის ადიოდნენ და ჩამოდიოდნენ. იაკობმა აღმოაჩინა, რომ მარტო არ იყო, არამედ ღმერთი იყო მასთან. აბრაამის, ისააკის ღმერთი მას უყურებდა და მისი ანგელოზები იქ იყვნენ, რათა დაეცვათ და ემსახურათ მისთვის. შემდეგი არის მნიშვნელოვანი განცხადება. იაკობმა დაინახა უფალი მის ზემოთ და შემდეგ გაიგო მისი საუბარი. უფალმა არ გაკიცხა იაკობი რებეკას გეგმებში მონაწილეობისათვის. პირიქით, მან მას დაპირებისა და გარანტიის სიტყვები უთხრა. იგივე ღმერთი, რომელიც მის მამასა და ბაბუაზე ზრუნავდა, აღუთქვა, რომ იზრუნებდა მასზე და მისცემდა მას იმ მიწას, რომელზეც ის იწვა. ის ასევე გაამრავლებდა მის შთამომავლობას და შეასრულებდა დაპირებას, რომ მათი მეშვეობით კურთხევას მოუტანა მთელ მსოფლიოს. უფალმა აღუთქვა, რომ იაკობთან იქნებოდა ნებისმიერ სიტუაციაში, რაც არ უნდა დამდგარიყო მის წინაშე. იმ დროს აღმოსავლეთში ხალხს წამდა, როდესაც შენ სახლს ტოვებდი, შენ ამავე დროს შენს ღმერთს ტოვებდი. მაგრამ მთელი დედამიწის უფალი ახლა უკვე პირობას აძლევს იაკობს იმისას, რომ ის წავიდოდა მასთან ერთად, დაიცავდა მას და ერთ დღესაც უკან სახლში დააბრუნებდა. რაც არ უნდა მოხდარიყო ის თავის ნებას იაკობში და მისი მეშვეობით შეასრულებდა. ღვთის ხალხთან ყოფნის დაპირება ხშირად მეორდება წმინდა წერილში. ეს არის მეორე რჯულში 31 თავში, იესონავის ძესთან პირველ თავში, პირველ მეფეთა თავში, პირველ მეფეთა მე-12 თავში, პირველ ნეშტა 22 თავში, მათესახარების 22 თავში და ებრაელთა წერილის მე-13 თავში. მართლაც ხომ იაკობის ღმერთი ჩვენი ციხესიმაგრე ამბობს ფსალმურ მომღერალი 45 ფსალმში მე-7 და მე-11 მუხლებში. ღმერთი იაკობს კიდევ სულ მცირე 5ჯერ გამოეცხადებოდა მომდევნო წლებში, მაგრამ ეს პირველი შეხვედრა მნიშვნელოვანი იყო. მან შეიტყო, რომ ღმერთი მისით იყო დაინტერესებული და მის ცხოვრებაში მოქმედებდა. იმ ღამიდან მოყოლებული სანამ ის უფალს ენდობოდა და მის ნებას ემორჩილებოდა, მას არაფრის არ უნდა შეშინებოდა ცხოვრებაში. შემდეგი არის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება. გაღვიძებისას იაკობის პირველი რეაქცია შიში და გაოცება იყო. ღმერთი იმ ადგილას იყო და მან ეს არ იცოდა, მაგრამ ჩვენ ხომ ვიცით უფლის შიში, რომ ეს სიბრძნის დასაწყისია, გასვოთ იგავების პირველი 7. ამიტომ იაკობის პასუხი სწორი იყო. მან აღმოაჩინა, რომ ღმერთის პოვნა მოულოდნელ ადგილებში შეეძლო და რომ ნებისმიერი ადგილი ღვთის სახლი იყო, ანუ ბეთელი, რადგან ღმერთი იქ იყო. ის მამის სახლიდან მინიმუმ 20 წლის განმავლობაში იქნებოდა დაშურებული, მაგრამ უფალი იქნებოდა მისი სამყოფელი, სადაც არ უნდა წასულიყო. ფსალმური 99:1. მისი შემდეგი ქმედება იყო ღმერთის თაყვანისცემა, რომელიც მას გამოეცხადა. მან ის ქვა, რომელზეც თავი ედო, სვეტად აქცია, რათა აღენიშნა იმ დიდი განცდა, რომელიც იმ ღამეს ჰქონდა. ქვაზე ზეთის დასხმით მან ის უფალს მიუძღვნა. მან ქვა არ გამოიყენა სამსხვილოდ ან შესაწინსხვერპლად, მან ის უბრალოდ მემორიალურ ნიშნად აქცია.
გვიანდელ ებრაულ ლიტურგიაში სითხის გადმოღვრა სიმბოლურად გამოხატავდა სიცოცხლის უფლისადმი ერთგულებით გადმოღვრას. გახსოვთ გამოსვლის წიგნი 29 მოსეს დროს იხილეთ აგრეთვე ფილიპელთა წერილი 2:17, მეორე კორინთელთა 12:15. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ის იყო, რომ იაკობმა იმ დილით თავი მიუძღვნა უფალს და მოითხოვა ღვთის მიერ მისთვის მიცემული აღთქმები. მეოცე მუხლის მრავალ თარგმანი არსებობს. თუ ასევე შეიძლება იკითხებოდეს მას შემდეგ. იაკობი არ დებდა გარიგებას ღმერთთან, ის ადასტურებდა თავის წმენას ღმერთის მიმართ, რადგან ღმერთმა აღუთქვა, რომ იზრუნებდა მასზე, იქნებოდა მასთან და უსაფრთხოდ დააბრუნებდა სახლში. მაშინ იაკობი დაადასტურებდა თავის წმენას ღმერთის მიმართ და ეცდებოდა მხოლოდ მისთვის ეცვა თაყვანი და პატივი მისთვის მიეგო. იაკობს მომდევნო წლებში ადვილი ცხოვრება არ ქონია, რადგან მიუხედავად იმისა, რომ ღმერთმა აპატია მისი ცოდვები და იყო მასთან თავი მის მოგზაურობაში, იაკობი მაინც განიცდიდა თავისი ცოდვების შედეგებს. ღმერთი თავისი მადლით პატიობს, მაგრამ ღმერთი თავისი მართალი მართლობით ზრუნავს იმაზე, რომ რასაც ვთესავთ, იმასვე მოვიმკით. იაკობმა მოატყუა ისააკი, მაგრამ მისმა სიმამრა ლაბანმა მოატყუა იაკობი და გააცურა იგი. იაკობმა გამოიყენა თიკანი, რათა მოეტყობინა მამამისისთვის, ხოლო იაკობის ვაჟებმა გამოიყენეს ეს თიკანი, რათა მოეტყობინათ მამა. ლაბანისათვის მუშაობის წლების განმავლობაში იაკობმა მრავალი განსაცდელი გადაიტანა, როგორც მწყემსმა, ასევე 4 ცოლის ქმარმა და მრავალი შვილის მამამ. ის, რაც მას რთულ ვითარებაში აძლევდა ძალას, იყო მისი რწმენა ღვთის აღთქმების მიმართ. ღმერთი მას დაპირდა, რომ მასთან იქნებოდა და სწორედ ამაზე იყო დამოკიდებული იაკობი. და რახან უფალმა არ მიატოვა იგი, ის ასევე არც ჩვენ არ მიგვატოვებს არასოდეს. ჩვენთან არის საბაოდ უფალი, იაკობის ღმერთია ჩვენი თავშესაფარი. ფსალმური 45:7. შენიშვნების თვალსაზრისით იქ იყო მითითებები, ჩვენ არ შეგვიძლია ნამდვილად თქვა რამდენი წლის იყო ისააკი ამ დროს, თუ 27 თავში აღწერილი მოვლენები ესავის ქორწინებიდან მალევე მოხდა. მაშინ ისააკი მხოლოდ 100 წლის იყო, ხომ? მხოლოდ 100 წლის იყო, რადგან ის 180 წლის ასაკში გარდაიცვლება. უცნაურად ჩანს, რომ მას აღსასრული ასე ახლოს ეჩვენა. თუ ის უბრალოდ თავს არ აჩენდა, რათა ესავისათვის რაც შეიძლება მალე კურთხევა მიეცა. თუმცა იაკობის ასაკიდან თუ დავბრუნდებით, როდესაც ის ეგვიპტეში წავიდა, ისააკის დაბადების 37 თავში 137 წლის იქნებოდა, ხოლო კიდევ 43 წელი დარჩა მას სასიცოცხლოდ. ეს მინიშნება უბრალოდ. თუმცა ეს ნიშნავს, რომ იაკობი 67 წლის იყო, როდესაც ხარანში წავიდა ცოლის მოსაყვანად. რაც ცოტა უფრო შეიძლება უფრო დიდი ციფრი ჩანდეს, ხომ? წმინდა წერილში დროის დიაგრამა არც ისე ზუსტია და ჩვენც არ ვიცით, თუ რამდენი წლის იყო იაკობი ზუსტად, როდესაც მისი 12 ვაჟიდან თითოეული დაიბადა. აი ესე უბრალოდ ბევრი კითხვა სვავს ხოლმე ამის იგივე. მეორე შენიშვნა იყო ვარაუდობ, რომ მამის მიერ ვაჟთან ერთად სადილის გაზიარება, რომელიც კურთხევაც მოითხოვდა, ცერემონიის ნაწილი იყო. თუმცა ჩვენ არაფერი ვკითხულობთ იმის შესახებ, რომ ისააკმა იაკობი მასთან ერთად სადილზე მიიწვია. მაშინ კი, როდესაც მას ეგონა, რომ იაკობი ესავი იყო. მესამე არის ლეოპოლდი, დაბადების განმარტება, გრან რაპიდსი, მიჩიგანი, ბეიკერ ბეიკ ჰაუსი, რომელიც ჩვენ იქ მოტანილი იქნა უორენ ბრიზის მიერ. მეოთხე არის საარწუხარო, რომ ქრისტიანებმა ზოგადად მიიღეს ესავის ცრურწმენები, იაკობის შესახებ შეხედულება და დაახასიათეს როგორც ცბიერი და მატყუარა, რომელიც ყოველთვის ცდილობდა ვინმეს მოტყუებას. იაკობი ცდებოდა, როდესაც მამამის მოატყუა, მაგრამ მართალი იყო, როდესაც ღვთის სიტყვა ირწმუნა და იცოდა, რომ აღთმის კურთხევა მისი იყო. მან პირშეობა არ მოიპარა, მან იყიდა იგი. ის იყო გულმოდგინე კაცი, რომელიც 14 წლის განმავლობაში შრომობდა ცოლების მოსაყვანად და კიდევ 6 წელი ცხრისა და ძროხის შესაძენად და სწორედ ლაბანმა მოატყუა იაკობი და არა იაკობმა გაძარცვა ლაბანი. ის არ იყო სრულყოფილი კაცი, მაგრამ იაკობი რწმენის კაცი იყო, რომელიც გახდა ისრაელის ღვთისმთავარი.
წმინდა წერილში ბევრჯერ ღმერთმა თავი იაკობის ღმერთად წარმოაჩინა, ისრაელის ღმერთი უწოდა ასევე თავის თავს. არც ერთ მომენტში არ ხვდება ღმერთის მიერ იაკობის საყვედური ვინმეს მოტყუებისათვის. პირიქით, იაკობის მთელი ცხოვრების განმავლობაში ღმერთმა შეასრულა თავის სახელის ძირითადი მნიშვნელობა. ღმერთი დაიცავს, მაგრამ ესავმა გამოიყენა იაკობის მეტსახელი. ის ქუსლს ეჭიდება. მეხუთე შენიშვნა იყო, სწორედ იაკობმა დაარქვა ლუს სახელი ბეთელი, რაც ნიშნავს ღვთის სახლს. ახალი სახელი გამოიყენებულია დაბადების მე-12 თავში, მე-13-ში, რადგან იმ დროისათვის, როდესაც მოსემ დაწერა დაბადების წიგნი, ბეთელი იყო სახლი, რომელიც მისმა მკითხველებმა ყველაზე უკეთესად იცოდნენ. ნახეთ რა კაი მინიშნებაა, ხომ ეს, რომ ხო მოგვიანებით იწერება ეს მოსეს მიერ, ხო? რომ აღწეროს ის მოვლენები და იმიტომ იხსენებს იმ ადგილს იმ სახელად, რომელიც უკვე დარქმეულიყო. სამწუხაროდ ბეთელი შემდგომ წლებში კერთახვანიშნულ სალოცავად იქცევა, ეს აღწერილი უკვე მესამე მეფეთა მე-12 თავში და წინასარტყველებმაც დაგმეს იგი. ამოსი, ოსიამ, მეფე იოშიამ სალოცავი გაანადგურა იქ, ესეც მე-4 მეფეთა 23 თავში არის. მეექვსე შენიშვნა არის ნახა იაკობმა კიბე, ან კიბე ებრაული სიტყვა მხოლოდ აქ ხდება ძველ აღთქმაში. ამიტომ ამ შედარებისთვის სხვა კონტექსტები ჩვენ არ აგვაქვს. რომელიც მომდინარეობს ძირიდან, რომელიც შეიცავს აწევას, მაგალითად პანდუსინის ასევე ერის მნიშვნელობას, რომ არის ბორცვი. თუმცა იმ დროს კიბეები იყო და არსებობს ებრაული სიტყვები კიბეების აღსანიშნავად, რომელთა გამოყენებაც შეიძლება. სიზმარი სიმბოლურია, რადგან ანგელოზებს არ უწევთ კიბეებზე ასლად ჩამოსვლა. ამიტომ იაკობის ნანახი კიბე იყო თუ კიბე სიზმრის მნიშვნელობაზე დიდად არ მოქმედებს, ხო? ეს რა იყო? კიბე იყო თუ ამოწეული რაღაცა ადგილი. და მე-7 იყო იესომ ეს ხატება საკუთარ თავზე გამოიყენა იონეს პირველი 5, რადგან ის არის შუამავალი ღმერთსა და ადამიანს შორის. პირველი ტიმოთეს 2:5 და ცოცხალი რგოლი ღმერთსა და მის ხალხს შორის დედამიწაზე. ეს უბრალოდ შენიშვნები, რომელიც იყო მოთავსებული, რომ მე დაბეჭდისთვის ჩვენ მე ესეთ შევიტანოთ და არ გამოვთოთ. მადლობა მოსმენისათვის. მომავალ შეხვედრამდე.